ბედუკაძე ჩხარტიშვილთან დაკავშირებით, რომელზეც ბუნებრივი ასევე მინდოდა დამესვა თქვენთვის კითხვა. თქვენ სავარაუდოდ უყურეთ ამ სიუჟეტს, მაყურებელს კიდევ რომ ავუხსნათ, ეს არის აუდიო ჩანაწერი, სადაც ჩხარტიშვილი ბედუკაძე საუბრობენ ციხის კადრებთან დაკავშირებით, რომ ფული ამაში დახარჯა ჩხარტიშვილმა და რომ ამის მიზეზი იყო არა დამნაშავების დასჯა ან ვიღაცების გადარჩენა, არამედ ხელისუფლების დამხობა. აი, რა გითხრათ თქვენ ამ ჩანაწერმა? რისი დამადასტურებელი იყო ეს ყველაფერი თქვენთვის? დამადასტურებელი იყო იმის, რასაც ყოველთვის ამბობთ, რომ ეს იყო რუსეთის მიერ განხორციელებული სპეცოპერაცია, რომ მათ ვერ აინტერესებს საქართველო იყო მართლაც წარმატებული ქვეყანა, რომელიც სწრაფად ვითარდებოდა, რომელიც დაანგრია ყველა სტერეოტიპი რუსეთის პოსტსაბჭოთა, რომელიმე პოსტსაბჭოთა ქვეყანა შეიძლება დავიდეს წინ, ქვეყანა სადაც სწრაფად ვითარდებოდა, ახალი ქალაქები შენდებოდა, ყველა შურისვალი იყო. ნახეთ, მთელი შავი ზღვის პირეთი მოიაროთ, ეგეც მიახლოებს ეგეც ქალაქები ნახავთ, როგორც დასუმია. ვითარდებოდა ყველა ქალაქი და ჩალაცავალია ჩვენ ვაშინგტონის გლაზიკის პორტს, რომელიც იქნებოდა მთავარი პორტი მთელ შავი ზღვის პირეთში. არ არის შემთხვევით, რომ ლაზიკას ახსენებს ეს ჯოჯოხეთის მოცი მაშხალა ჩხარტიშვილი არაერთხელ. ლაზიკა რუსეთს ყველაზე მეტად აღიზიანებდა და იმიტომ ამ პორტის პროექტის მოკლა იყო მათი მთავარი ამოცანა. ამიტომ ეხა ეს საბო არ არის ფარული, რომ არ გაცხადებს. დიდი მადლობა თევეპირველს, რომ და მოდარ მელაძეს და ვინც გააკეთა ეს, რომ მოხდა ამ ყველაფრის გამოაშკარება. დიდი მადლობა იმ ხალხსაც ოცნების შიგნით, ვისაც გამოაქვს ეს ინფორმაცია. მე მინდა გითხრათ, რომ საბოლოო ჯამში მიუხედავად ისაც შეიძლება ზოგიერთი ერთ კონკრეტულ თამაში მონაწილეობს, მაგრამ ეხლა ამის გამოტანალი პატრიოტული ქმედება და ნამდვილად დასაფასებელია და ამ დღეებში გავიგებ კიდევ ბევრად მეტ ხალხსაც, იმიტომ რომ იშლებიან, იშლებიან. და ეხა ბოლომდე და მივიყვანოთ ეს საქმე. რაც შეეხება იმას, რომ ივანიში რაღაცაა აპირებს კი, მაგრამ ჩვენც ვაპირებთ, ჩვენც ვებზადებით, ჩვენც მობილიზებულები ვართ და ეს ნახავს ძალიან მაგარი. ბატონ მიხელ, ერთი არისთვის გამოიყენეს ჩხარტიშვილმა და ბედუკაძემ ეს ჩანაწერი, რასაც ადასტურებს ზოგადად ციხეებში არსებული ვითარება, თუმცა თქვენ შეგიძლიათ დღეს თქვათ და რაღაც მხრივ აღიაროთ, რომ ამიმართულებით ნამდვილად იყო პრობლემები მაშინ. როგორ არ იყო, მაგრამ ეხლა ორი და სხვადასხვა და გარკვეულ სხვა, რა თქმა უნდა იყო. ჩვენ ჩავებარეთ ქვეყანა, სადაც იყო კრიმინალის წარმოუდგენელი დონე, ხალხს ხოცავდნენ ქუჩებში, კრიმინალები ხოცავდნენ და მე ამ ინფორმაციები გავწერე, რომ არა, ხალხს ხოცავდა სააკაშ ქუჩებში. ქუჩებში ხალხს ხოცავდნენ კრიმინალები, იწაცებდნენ, ხოცავდნენ, აუპატიურებდნენ და ისე ჩვენ შევყვეთ ახალი აპარატი, რომელიც იყო სრულიად გამოუცდელი, რა თქმა უნდა ამ აპარატმა ჩაიძინა შეცდომები, რა თქმა უნდა იყო დანაშაულებიც, მაგრამ ქვეყანა იყო უსაფრთხო. იყო ევროპის ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა. ჩვენ გვავიწყდება ივანიშვილმა იმდენჯერ გვითხრა, რომ ბაზარ სოფელი ვართ, გვავიწყდება, რომ ჩვენ ვიყავით ევროპის ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა და სოფლიოს პირველი რეფორმატორი. ამიტომ ამ სიტუაციაში, როდესაც შეცდომები იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს სხვა რაღაცას ვაპირებთ, ლაპარაკობთ მასშტაბურ სპეცოპერაციებზე. ეხლა სანდრას, აი ეხლა სანდრას ორგანოების ვაჭრობაც იქნება, იმასაც ვიცხოთ, რომ იქნება რაღაცის ალბათ ხო ოდნავ მაინც ვაჭრობდა, ან ვიღაცას რაღაცა აკუნეტდა, ხო ოდნავ ხო მაინც აკუნეტდა, ხო ამდენ ასეთ სტერეოტიპებს აცხრებდნენ და უკაცრავად და ნაწილი საზოგადოების ჩვეულებრივად დაცულეს. მაგრამ მე ფიქრობ, ჩვენმა ხალხმა მიიღო გამოცდილება, მარტო საქართველოს კი არ ხედავთ, ამერიკაში ჩაიდინეს იგივე რაღაცები რუსებმა და იქ გამოუვიდა. საქართველოს როგორ არ გამოუვიდოდა, სოფლიოს არ ქონდა ამის გამოცდილება. ეხლა ყველას გვაქვს გამოცდილება, ამიტომ აი ეს მთელი ისტორია, მაგალითად გარეჯის ისტორია, სიმპტომებზე გაცვლილი აღარ იმუშავა, იმიტომ რომ ხალხმა მიიღო გამოცდილება და ერთი და იგივე ცალაფავს ორჯერ და სამჯერ ვერ აჭმევს ვერტივანიშვილი და ვერც მისი პატრონები დაწყობილიდან. გასაგებია, ბატონ მიხელ, აი 2012 წელს ამ კადრებმა რაღაც თავისი გადამწყვეტი როლი მაინც შეასრულა, ალბათ ამ მომრჩეველის ნაწილმა დაიჯერაო. თქვენც კი ამბობთ, როგორ ფიქრობთ, აი ამ დღეების განმავლობაში, როდესაც არჩევნებამდე 5 დღე არის დარჩენილი, ხომ არ უნდა ველოდოთ რაიმე ახალს, აი უხეშად რომ თქვათ, რომ აი რამე ახალი გამოვარდება კიდე, რაც ასევე იმუშავებს ალბათ ამ მომრჩეველზე, აი ასეც უნდა ველოდოთ რამე ოცნების მხრიდან? აუცილებლად გამოაგდება რაღაც ჩანაწერებს, ხალხს დამონტაჟებს, არარ მისობა, არა რა მისობა, ვინ ტელეფონში რა ილაპარაკა, ვის განლაგდა ბოდიში, ვინ ვისთან დაწვა, ამას რა მისობა. საქართველოს ჩვენი შვილების ბედი და ჩვენი ქვეყნის ბედი, რა მისობა, ვიღაცა ვიღაცას რაღაცა სადოქს. აი ეს რა ქონდა, ეხა ესერი ხვალი ბინძური ხალხია, ხოცა ივანიშვილი გააკეთებს ამ ყველაფერს, მაგრამ სამაგიეროდ მეორე ხრივ მათივე წარმოადგენლები გამოდიან და ყვებიან ახალ სიმართლეს და შემდეგ დღეებში სერიალები გვექნება სიმართლეების მოყოლის, რაც მე მესმის ყველა მხრიდან, ასე რომ მოიმალაგოთ პოპკორნი 31-მდე და 31-ში ეს ყველაფერი დავასრულოთ, დავიწყოთ ქვეყნის განვითარება, ჩავკიდოთ ერთმანეთს.